უსკომ ბათუმის საარჩევნო ოლქის სამოქმედო ტერიტორიაზე შექმნილ სამმაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში ამომრჩეველთა საინიციატივო ჯგუფის მიერ კანდიდატების რეგისტრაციისთვის მხარდამჭერთა ხელმოწერების მინიმალური ოდენობა დაადგინა. კერძოდ 61 ოლქში წარდგენილ მაჟორიტარობის კანდიდატს მინიმუმ 525 მხარდამჭერის ხელმოწერა, 69 ოლქში 522 და 69-ში 519 ხელმოწერა ჭირდება. უმაღლეს საარჩევნო კომისიაში ამბობენ, რომ ამ დრომდე რეგისტრაციის სურვილი არცერთ პარტიასა და მაჟორიტარობის კანდიდატს არ გამოუთქვამს. კანდიდატების რეგისტრაციის უფლება პარტიებს 12 აგვისტომდე აქვთ. და აღნიშნული რეგისტრაცია სახელმწიფოების საარჩევნო მაჟორიტარული საარჩევნო ოლქები. ამ შემთხვევაში, ჩვენს შემთხვევაში ბათუმის საარჩევნო ოლქი ახორციელებს ამას. როგორც დღემდე ჩვენთვის ცნობილია, აღნიშნული საკითხის განცხადებით არავის არ მიუმართებს ჯერჯერობით.